საქართველოს ჩემპიონატი. მოგლეს დასრულდა შეჯიბრი. Салмებით ველოტრეკიდან, მეგობრებო. ეს არის შეჯიბრი. ამ შეჯიბრზე ყველაფერს ხა მოგვიყვება ბატონი ომარი. ხა მივა ბატონო მართან და ყველაფერს მოყვება რა. ბიჭები, თელი სასტავი აქ არის და ხო, აი ვაიცა ომარასთან მივიდეთ ერთი. თელი სასტავი აქ. მეგობრებო, ბატონი გაბო. ხანა 49 იყო არა მაგ ვაფშენ გაკიდე 49 ომარ ხوار გამოუშვეს პროსები რა ფუტას გუმიდის 59 უფრო დიდი საქართველოს ჩემპიონატი გვაქვს ტრეგზე და სანზე მეტია და ვაყვანი არა რა ვიცი მე მაგ ძალკე მე ცოტა ოქსემ გაჩუკებ შეო ხა საგვაქვს ამ პანდემიიდან გამომდინარე ცოტა დროშიც გაგვეწელა ხა საერთოდ ვატარებთ ხოლმე აგვისტოსკენ აი ხა ცოტა გვიან მოგვიწია რა კიდე გაი ამინდი გვაძლევს საშუალებას ნორმალურად დაძება და ყველაფერი კარგად ხდება აბა იმედია მომოალწეს მაინც აღარ იქნება ეს სიტუაცია და იქ მომოალწეს მაინც გაშველება ხო მოხსენები უდადებიან მე იუნიორები და მე უკვე ელიტა ელიტარული ჯგუფი ანუ ყველაზე უფროსი ასაკი
მოკლედ დასრულდა შეჯიბრი, გამოვლინდა გამარჯვებულები და მთელი ამბავი და ესეთი ძალიან ძალიან მაგარი დღე ქონდა, მარა ჯერ არაფერი არ დასრულებულა. ბატონი ჭადა, რომელიც არის ჩვენი მეგობარი, ასე ვთქვათ, და ჩვენი წევრი კლუბის ვეტერანი ველოსპორტსმენი. ველოსპორტსმენი, ხო. აი ჭადა ბატონი დავითიო და ჯილდოებს ახალგაზრდებს დღეს. კი, ამ ცერემონიაში მივიღებ მონაწილეობას და ჩემთვის ძალიან დიდ რამეს ნიშნავს, მართლა მიხარია. დღეს საუკეთესოდ ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი ტრეკზე და ამით დაიხურა ასე ვთქვათ წლევანდელი შეჯიბრები და ეს დიდი რამე არის და ეხლა ეს დიდი რამეს ნიშნავს ჩემთვისაც და ყველასთვის. სპორტსმენებმა მიიღეს მონაწილეობა თავისი სიტყვა თქვის და სხვათა შორის კარგი დროცა ჩვენეს. ეხლა ამ წუთას სადღაც 10 წუთში დაიწყება სპორტსმენების გამარჯვებული სპორტსმენების დაჯილდოება და ამაშიც მივიღებთ მონაწილეობას. Ну, ჩვენი კლუბიდან მე პირადად მექნება ამის პატივი და დავაჯილდოებ მათ. დანარჩენი ვნახოთ. ძალიან სასიყვარულო როგორც ის ეს სასხარულო დღე არის. დიახ. არის 34 ხო? კი, ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ. 34 წამია 500-ზე ადგილიდან ჩემი საუკეთესო მახსოვს, ესე იყო სადღაც რა, ნუ არ მეშლება 34 წამი და რაღაცა. ეს იყო 85 წელი. ვარცდები, არა, ვარცდები, 85 წელი იყო. ასე რომ ნორმალურად ჩატარდა დღევანდელი დღე, დასრულდა და ჩვენც გვიხარია და ბედნიერები ვართ. ძალიან კარგი. მოსახლეობა შემოდიან ის რაღაცებს და მაინც. მარა ჩვენ აჯილდოებს ყოფილი ველოსპედისტი დათო ჭანაშვილი, რომელიც აგვეხმარა ბაიკებში საგზანეთლო ველოსპედში ჩატარებაში შეჯი საქართველოს ჩემპიონატისას და მოაწყო ველოსპედების ორგანიზება. მადლობა ვაბიძაკი. აბა 48-ისა, ეს რომ მეკითხა საკუთო ვიდეო. მიულოცოთ მეგობრებო.